Kutajirion has his Dasakla Bashim's horrible Mosakla bus electro energies Mahalidza with Mosbis Ramo electro technique at Dausienda. Adril Brum's horrible bistrimit as party matmir global TV satellite or tepsha bistatr Masuk of Shirdeba. Radam Zoria Televisor, Bimatsur, Bistatelite or tepsha bidders of the Bully Reciverebi. Mosaklobis Azrit as party matzina after Mizan Mimatula Dranhorzilda. Ariel Dorize, ოჯახთან ერთად რიონჰესის დასახლებაში ცხოვრობს. Ის პროფესიით ელექტრომექანიკოსია და ამბობს, რომ ბოლო დღეებში მეზობლების კუთვნილი რამდენიმე გადამწვალი ტელევიზორისა და სატელიტური თეფშის რესივერების შეკეთება მოუხდა. შემთხვევა 17 ივნისს მოხდა, როდესაც რიონჰესის დასახლებაში ელექტროენერგიის მაღალი ძაბვის გამო ხალხს კუთვნილი ელექტროტექნიკა დაეცვა. ოვარდა დედი შემოდასე სამაცოცხლამდე დაეცვა ტელევიზორები მოსახლეობას. რამდენიმე დღის წინ რიონჰესის დასახლებიდან მოსახლეობა მოუმართა განცხადებით ელექტროტექნიკის დაზიანების შესახებ. ჩვენთან შეიქმნა სპეციალური ჯგუფი, რომელიც სწავლობს აღნიშნულ ფაქტს. წინასწარი ინფორმაციის დაზიანება გამოუწვეული იყო უამინდობით. რიონჰესის დასახლებაში მცხოვრები დაზარალებული ოჯახების საკითხის მოუგვარებლობის შემთხვევაში სასამართლოში ჩიბილს არ გამორიცხავენ, თუმცა მანამდე დაზიანებული ელექტროტექნიკის გამოცვლა საკუთარი ხარჯით მოუწევს.